Rustavshi 12 mikrorayonshi satskhorobeli korpusis mekhute sartulidan 2 tslis gogona gadmovarda tvitmkhilvelobis tkmit bavshi panjridan iqureboda ra drosa chemtkhova mokhta. Patra khalakis tsentralur savadmqoposhi gadaiqvanes tumtsa misi gadarchena ver mokherkhda. Samedicino datsasebulebashi atskhadeben rom bavsh tavis tvinis tsleri travmebi aghenishneboda rats gardatsvalobis mizezi gakhta. Mokhtartan dakavshirebit tsiskhlis samartlis sakme 116 mukhlit aghidra rats gauptkhileblobit tsitsotskhlis მოსპობას გულისხმობს. Საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებით ბავშვის ცხედარი ექსპერტიზაზე იყო გადაყვანილი, ოჯახის წევრები და ახლობლები ფაქტს აპროტესტებდნენ. ოჯახის წევრების მიერ მოყვანილია 2 წლის გოგონა ძიმე თავისთვის ტრამვით. სამწუხაროდ რეანიმაციის ღონისძიება შედეგი ვერ გამოიღეს და ბავშვი გარდაიცვალა მალევე. სადღაც 40 წუთში ან 9 საათში. სასამართლო სამეცნიერო ექსპერტიზა უტარდება ბავშვს. მიზეზი დადგინდესო, ხდება ხოლმე მომენტები, რომ დედამ ხო არ გადმოვიდა მშობელმაო და უნდა გავარკვიოთ. პროკურორს ქალაქის საქმის პროკურორი იძახო და უარს, უნდა შეუთანხმდე ქალაქის პროკურორსო, ქალაქის პროკურორმა საოლქოს პროკურორს და საოლქოს პროკურორმა განაცხადა უარი. მოითხოვა გაკვეთა. ეს რამდენიმე ეკიპაჟი იდგა, პოლიცია მობილიზებული იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვაცხადებით თუ ბავშვი ჩემი დიშვილი გაიკვეთებოდა და ახლობით 4 ადამიანი 5 ადამიანი თავებს დავიხოცავდით.